დღეს 20 მარტია, პარასკევი და თქვენ უყურებთ თითქმის ყოველ დღე მიშამშულდაძესთან. საქართველოს ხელისუფლებამ საგანგებო მდგომარეობაზე უკეთესი გამოაცხადა. ანუ საგანგებო მდგომარეობა გვაქვს, მაგრამ არაოფიციალურად. საქართველოს კონსტიტუციის თანახმად, საგანგებო მდგომარეობისას ქვეყნის მმართველი ფაქტობრივად პრეზიდენტი ხდება. ანუ სალომე ზურაბიშვილი. შეგეშინდათ, ხო? ხელისუფლებასაც შეეშინდა. და საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა, რომელსაც საგანგებო მდგომარეობა არ ჰქვია. და შესაბამისად სალომე შკუაზეც არ იმართება ქვეყანა. ყველა სავაჭრო ობიექტი იხურება სურსათის მაღაზიების, აფთიაქების, ბანკებისა და ბენზინ გასამართის სადგურების გარდა. ასევე ასრულდა იმ ხალხის ოცნება, ვინც ამბობს ხოლმე არც ამერიკა მინდა, არც რუსეთი და არც ევროპაო. საქართველოს აბსოლუტურად ყველაფრენა შეწყვიტა. ყველა ქვეყანასთან, რაც მართებული გადაწყვეტილებაა. 2008 წლის შემდეგ საქართველოს ჰაერიდან ამდენი პრობლემა არ შექმნია. დამატებით ღონისძიებებს რაც შეეხება, დღეიდან პარლამენტში შესულ დეპუტატებს სიცხეს გაუზომავენ. მართლა შეკითხვას, რომელიც 30 წელია აწუხებს ქართულ საზოგადოებას. შესაძლოა პასუხი მართლა გაეცეს. ახლა კი რუბრიკა სირცხვილი და თავის მოჭრა. ბაქოს ციხიდან გათავისუფლებულმა აზერბაიჯანელმა ჟურნალისტმა აფგან მუხთარლიმ სოფო ზურაბიანის პოლიტიკის ფორმულაში ისაუბრა. კუში. მისი განცხადებით, თბილისში გატაცებისას თავს 3 ადამიანი დაესხა. თავიდან მეგონა, რომ აზერბაიჯანელი ყაჩაღები იყვნენ. მერე მივხვდი, რომ ქართული კრიმინალური პოლიციის სპეციალური ფორმა ეცვათ, განაცხადა მუხთარლიმ. ანუ აზერბაიჯანელი ყაჩაღები და ქართული კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები მხოლოდ ზმანით განასხვავა. აზერბაიჯანელი ჟურნალისტის თქმით, მისი გატაცებისთვის ქართულ მხარეს აზერბაიჯანელებმა 3 მილიონი დოლარი მისცეს. კაი მაყუთი კი გაუსურია აზერბაიჯანს. 3 მილიონად ჩვენი კრიმინალური პოლიცია გომელაურსაც კი მოიტაცებდა. ვის რა თუნდა თორე. მოკლედ, ფერადი ლითონების, მინერალური წყლების, ღვინისა და მსუბუქი ავტომობილების ექსპორტს თუ არ ჩავთვლით, 2017 წელს საქართველოში ყველაზე მეტი ფული მუხთარლის გატაცებით შემოსულა. ლარი გაუმყარებია. მუხთარლიმ განაცხადა, ყველაფრის მიუხედავად, თუ საქართველო უფლებას მომცემს, საქართველოში მინდა ცხოვრების გაგრძელებაო. ანუ კიდე თუ არ მომიტაცებთ და აზერბაიჯანს არ მისცემთ ჩემ თავს, ვიცხოვრებ თქვენთანო. ვახ. რა გითხრათ, აბა ბატონო ავგან? გონი ეგ აზერბაიჯანს უნდა კითხოთ. იმიტომ რომ თუ ისევ არიან თქვენში 3 მილიონის გადამხდელები, მაშინ არ ჩამოხვიდეთ აქა. და თუ არადა ჩამოდით, მატერიალური დაინტერესების გარეშე ჩვენი კრიმპოლი არ მოგიტაცებთ. შანსი არა, მაგის გარანტიას მე გაძლევ. გადავიდეთ სპორტის ამბებზე. პოლიცია თვით იზოლაციის დამღვევები 151-ით 0. დიახ, პოლიციამ საკარანტინო ზონებში იძულების წესით უკვე 151 ადამიანი გადაიყვანა. ჯერ კიდევ რჩებიან ქვეყანაში ადამიანები, ვისაც ვერ გავაგებინეთ, რომ თავიანთი ქმედებით სხვა ადამიანების სიცოცხლე საფრთხეში არ უნდა ჩააგდონ. კანონ პროექტი უკვე არსებობს, რომელიც ასეთი ადამიანებისთვის 3000 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. დღეს კიდევ გავიგეთ, რომ თვით იზოლაციის დამღვევ პირებს იუსტიციის სახლები არ მოემსახურება. მართლა. და ამ ნიუსმა შთაგვაგონა მოგვეფიქრებინა რუბრიკა კიდევ როგორ დაიჯებიან თვით იზოლაციის დამღვევები. ჰა, შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი დამთხოვა იქნება შემთხვევით. თვით იზოლაციის დამღვევისთვის ზებრაზე გზის დათმობა სავალდებულო აღარ იქნება.
თუ გია მიაჭყლიტე იქ. თვით იზოლაციის დამღვევებს პროპორციულს კიდევ ერთხელ დაპირდებიან და კიდევ გადააგდებიან. ლადო კახაძე სუფრაზე ყველას ადგეგძელებს მაგად გარდა. ყველა თვით იზოლაციის დამღვევებს ბიზნეს მიყიდიან ერთლარად. ან გაიტაცებენ და აზერბაიჯანს გადასცემენ. რომ მორჩება ეს ამბები, პანდემია რო ჩაივლის, აი მაგათ კიდე ორი კვირა დაუმალავენ. აფხაზეთსა ცხინვალს რომ დავიბრუნებთ, მარტო მაგათ არ შეუშვებ. ხურდაში ყოველთვის მოატყუებენ. ჯერჯერობით ეს ვერსიები გვაქვს. ნახოთ როგორ გამიტარდება მოვლენები. გადავიდეთ პარასკევის ტრადიციულ რუბრიკებზე. დავიწყოთ კვირის საუკეთესო ხუთი გამონათქვამით. მე-5 ადგილი. კორონავირუსის შეჩერების ეტაპიდან გადავდივართ გავრცელების ეტაპზე. გიორგი გახარია. და დიახ, ვიცით რის თქმაც უნდა და ისიც ისულელია. გავრცელებასთან შეგუების ეტაპზე უნდა დაეთქვა ალბათ. მაგრამ რა ვიცი, გაგისწორდათ ვინმეს. მე-4 ადგილი. დავიწყებთ პოლიტპატიმრების ძებნას და თუ ვიპოვით, მაშინ რეაგირება გვექნება. ირაკლი კობახიძე. ეს ღირსია რომ ასეთი ტრიკი ჩაუტარო თავისივე სტილში. მართლა უნდა დააწყებინო პოლიტპატიმრების ძებნა და მოულოდნელად უნდა ვკითხო, ირაკლი ვის ეძებ? პოლიტპატიმრებს ხო გიპასუხებს და შე უნდა უთხრა, აა, აბა არ გყავსო? თვითონ ირაკლი კობახიძეც ბევრს იცინებდა დარწმუნებული. ეგეთი იუმორი აქვს. მე-3 ადგილი. თავარი ომი ჩვენ გვექნება არჩევნების დროს. ძალიან სერიოზული ომი უნდა მოვიგოთ იმისთვის, რომ კრიმინალური რეჟიმი მთავრობაში აღარ დაბრუნდეს. ადა მარშანია. ზოგადად ადა მარშანია რომ ნაცებს აკრიტიკებს, ამაში არაფერია განსაკუთრებული, მაგრამ 17 მარტის განცხადებაა ეს. გაგანია პანდემიის დროს ამბობს ამას. ჰა. მეორე ადგილი. დღეს არც მეგობრები მყავს სახლში და არც დაბადების დღეს ვიხდი. სალომე ზურაბიშვილი. პანდემიიდან ორი კვირის თავზე გამოჩნდა პრეზიდენტი, რომელიც ქვეყნის ერთპიროვნული მმართველი შეიძლება გახდეს, თუ კი საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. და ამ ხელა პაუზის შემდეგ გულის ტკივილს გვიზიარებს, რომ ნუ დაბადების დღეს ვერი ხდის. პირველი ადგილი. როდესაც სახელმწიფოს უჭირს ან არ აქვს რესურსი, იქ გვევლინება ქართული. მაიაცკიტიშვილი ეს უჟურუანტელებს გურის ხოლმე, ესეთი განცხადებაა. ყოჩახ ცკიტიშვილი, ამ ფრაზას მილიონჯერ შეგახსენებთ. ყოველთვის, როცა სახელმწიფოს არ ეყოფა რესურსი. კი. ცოტა ხანში ბიზნესს გაიაზრებს ამ განცხადების ზემოქმედებას მასზე და გაბრაზდებას კიდიშვილზე. აი ნახეთ თუ არა. აი ასე ოსტატურად გადავედით რუბრიკაზე ყოჩახ. ამ რუბრიკაში შევაქებთ ყველას, ვინც არ იმსახურებს და შეგადაშიგ ბათაც, ვინც იმსახურებს. ყოჩახ რუსეთს კორონავირუსი დაავადებულების და გარდაცვლილების ზუსტ რაოდენობას რომ მალავს და მსოფლიო სტატისტიკას არ აუარესებს. ყოჩახ ირაკლი კობახიძეს რომ კორონავირუსით ინფიცირებული 43 ადამიანიდან ნაცი ჯერ არავისთვის დაუძახებია. ყოჩახ ქართულ კრიმინალურ პოლიციას 3 მილიონი დოლარი არაა ცოტა ფული. ყოჩახ ივანიშვილს კორონა შიშით საქართველოდან რომ არ გავყარა ყველა. ხო შეეძლო. ბარა კეთილი გულია. ყოჩახ თვით იზოლირებულებს, რომლებიც თვით იზოლაციის წესებს არ არღვევენ. ეს მართლა ყოჩახ.
ხო, ოჩახ სალომე ზურამიშვილს, რომ თან დაბადების დღე არ გადაიხადა და თან ზოგიერთებში ახსენა, რომ დაბადების დღე ჰქონდა. ოჩახ კახა კალაძეს თბილისში საცობის პრობლემების მოგვარებისთვის. და ოჩახ აზერბაიჯანის მთავრობას, რომ ავგან მუხთარლის მაინც საქართველოში ცხოვრება ურჩევენ. ხა ოჩახ ქართველ ექიმებს, რომ ბევრი სხვა ქვეყნისგან განსხვავებით კორონავირუსი ჯერ არც ერთ მედიკოს არ გადაზდებია ჩვენთან. ოჩახ და თქვენს იმედზე ვარ. ამი დღევანდელი მონოლოგი დასრულებულია. ჩვენ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ ტრადიციული საპარასკევო რუბრიკის სცენარისტები და მეგობრები. მანამდე კი ნახეთ ჩვენი გამოკითხვის სპეციალური გამოშვება, რომელიც მოამზადეთ თვითიზოლაციის პირობებში. როგორ ერთობით თვითიზოლაციაში? ა, სად არის? ნეტა სად არის? მოგესალმებით თითქმის ელებო თელავიდან. მოკლედ რა ვაკეთეთ ახლა? მარმოს უნდა ჩაუჯდეთ, ჰოუმლენდს უნდა ჩაუჯდეთ, ჰარი პოტერს უნდა ჩაუჯდეთ. ვისაც PlayStation-ი გაქვს და ფეხბურთი გევასება თავში, გილოცავთ. და იმ ხალხისთვის კიდე ვიზიარებ, ვინც წახდა რომ ნეტა ბევრი თავისუფალი დრო მქონდეს, რამდენად შევაკეთებდიო. აა, ვაფშე არ მსგავსებია. ჰა! ასალამ ხალხომ, გიოპერლაზე ვარ და დღეს ექსკლუზიურად ვიღებ ვიდეოს, როგორ ვერთობი თვითიზოლაციაში, სპეციალურად თითქმის ყოველდღე მიშამშვილდაძესთან ერთად. უკეთ კითხვა არის ეგეც, როგორ ვერთობი თვითიზოლაციაში, მუშაობ დისტანციურად. სწავლობ დისტანციურად, ვკრაშავ დისტანციურად და პოსტავ რა. საღამოებით უყურებ ფილმებს ეგანი. მას პერიოდში სოფელში მიწევს ყოფნა, ინტერნეტის ხარისხი ძალიან ძალიან ცუდი, ამიტომ ყოველდღე მიწევს რაღაც ახალ ახალი ამბების მოფიქრება, რომ თავი გავირთო რამენაირად. მაგალითად, გუშინ როგორც დავთვალე, ჩემს მარჯვენა ულოში არსებული თმიღერების რაოდენობა 25 არის მეტი ჩემს მარცხენა ულოში არსებული ღერების რაოდენობაზე. ეს მაგალითად მთელი დღე ტელევიზორში მელოდ კაცებს ვითვლიდი და ხოლმე მოიფიქრა ამის რა. მოკლედ მე მაგარს გულავ უფრო. თვითიზოლაციაში ძირითადად ვერთობი იმ აქტივობების ჩამოწერით და დაგეგმვით, რასაც მინდა რომ ვაკეთებდე თვითიზოლაციის განმავლობაში. თვითიზოლაციაში ვერთობით, რა თქმა უნდა, ინტერნეტით, ასევე წიგნები და რას თავარია ამ წავს აღმოაჩინე რომ თურმე კარგად გამომდის. ანდურზე დააკვრა. ჰა, ბრუნდებით მეგობრებო და ტრადიციული საპარასკევო რუბრიკა გვაქვს, საპარასკევო საღამო. დღეს ცოტა ვარღვევთ 2 მეტრიან დისტანციას, მაგრამ მეტნახევრიანს დაახლოებით ცოტათი ვიცავთ, მაგრამ ნუ ბოლოჯერ იქცევით ასე. ჩვენი სცენარისტები და მეგობრები დღეს ჩვენთან იქნებიან მეფე თემურ მაისურაძე. ტრადიციულად რუსეთს მოგვიმზადა ამბები. რუსეთს რუსეთ. რუსეთი და კორონავირუსი იქნება შეიძლება. კორონავირუსამდე სხვა რუსეთიც მაქვს, ანუ რომელიც კორონავირუსს სხვა უბედურება. რუსეთელად ველოდებით. გუჯა, ტრადიციული რუბრიკით ბლარი, სადაც ჩვენ ვასწორებთ ფოკუს ამბებზე, რომლებიც შეიძლება ვინმე ზეგონოს რომ გამოგრჩება, მაგრამ ნუ რას უკაცრავ. ასე არ არის, ეხლა ჯავახეთს დავაკვირდი. ხო, თიკას რაღაც ამბები ხდება. ახალ ციხე და ახალ ქალაქი. ახალ ციხე, ახალ ქალაქი. ძალიან საინტერესოა ჯავახეთი. ჯავახეთი. გადმოართვეინეთ. ჯავახელებოებ. ჰა. და არქივა, ოღონდ არქივა დღეს ისტორიაზე არა. არა, ისტორიაზე არა, დღეს მე გესაუბრებით ჩვენზე უკეთესი ქვეყნების, ჩვენზე უარესი მაგალითები. ოუ. კორონავირუსთან დაკავშირებით. ჩვენიერი ოპტიმიストური, ასე იგი კარხასიათზე დასაყენებელი რუბრიკა მოგიმზადებია არქივ და სპორტზე გესაუბრება ჯავახა. სალამი ჯავახ, გიორგი ჯავახაძე. მომენატრეთ ხო იცი?
რა ხდება სახში ზიხარ და გენატრება ადამიანები ხო? ხო, როცა სპორტი არის, მაშინ არ მენატრება, მაგრამ არა. ხო და სპორტი რო არ არის, რა სპორტის რუბრიკა მოგვიმზადე? სპორტი და იზოლაცია, სპორტი და რაღაცები. სპორტი და იზოლაცია. ოხ, რაღაცა ისე ჟღერს, რა ქვია, მონუმენტური მხატვრული ნაწარმოები. სპორტი და იზოლაცია. კარგი, სპორტი დავამთავროთ მაშინ და დავიწყოთ ამინდის პროგნოზით. დავიწყოთ ბლარით გუჯა. ეგრევე ახალქალაქი. რა თქმა უნდა. ასერში ჩემ კუთხეს მაინც. არაფერს პირიქით, მხარი უნდა დაუჭიროთ ადამიანებს. ახალქალაქში სხვადასხვა ტბებში იხოცება თევზი, რა თვითონ წმინდაში. აუ, ბავრი ეგეთი სოფელი თორია და ტბებში დაიხოცა თევზი. ონთ არიციან რატო იხოცება. ერთი ტბიდან, ამ ბავრის ტბიდან ამოიღეს ორტო და ნახევარი და დამარხეს. დანარჩენ ტბებში ჯერ ისე ცდილობენ გადარჩენას, მე მგონია მაგიდან დავებენ. ანუ თავს უძრავ თევზის წყალში აღარ არის ხო კარგია? ხო, ამ კარგა უნდა თქვათ აღარ არის. რაღაცა თევზის ვირუსი არ გავცელდეს კიდე შენ შემოგევლე, არ გვინდა. კარგი ამბავი არის რომ ანალიზი აიღეს წყლიდან. ხო. და ცუდი ამბავი არის რომ ანალიზის აღების დღიდან დიდი დრო გავიდა და ჯერ პასუხი არ არის. აი ესეთი რამე ამოვიდა ანალიზი რომ ვერ ამბობენ. არა, ეჭვის დონეზე, ანუ ადგილობრივები ძახიან რომ შეიძლება ჟანგბადი არ არის წყალში. დიდი შანსია რომ უფრო მარტივი იქნება. ეს რა ზეპირა, შეიძლება ჟანგბადი არ არის. ვა, ხო და რატო რა ხდება სინამდვილეში? კორონას ვერ დავაბრალებთ ეხა, ხო? რამე მსგავსი მომხდა რა? შეიძლება თვითკვლელობა. აა, მსგავსი თევზების თვითკვლელობა. მასობრივი შემოგვიგო. ამდენი ფსიქოდელიაც არ შემიძლია. ახლა თევზების თვითკვლელობაზე მაგრამ უფ, თული ვითარებაა, რა მარტივი გადაობები შემოგთავაზე. ხოდა. რამე მსგავსი მომხდა რა? კი, კი, მსგავსი იყო. ჩემი დაკვირვებით მანამდე, ანუ ზაფხულში ყარში ოღონდ ეს იყო ახალციხეში, ეს ხო თევზები ხო ახალქალაქი ეს არ უნდა აგვერიოს. ხო. ახალციხეში ყარში ეყარა დახოცილი ღორები. აჰ, მე მეგონა თევზები. ღორები რატო დაიხოცა? ეგეც არიციან, ანალიზი თუნცა აღებულია. ხალხი გუშავს, პასუხი არ აქვს. მეტა ახალციხიდან გასგავს. ესე როგორ არის? ახალქალაქი მტკვრის დინების მიმართულებით არის ახალციხიდან? ცდებიან საერთოდ კიდე კაი ერთმანეთს, თორე დავაკავშირებდით ამ ორ მოვლენას. ხო, ანუ ეს ორი მოვლენა ერთმანეთთან კავშირში არ არის. არა, არა. კიდე უფრო სახიფათო გახდა ამბავში. ხო, ეს ორი კერაგვეკნება. ორი სხვადასხვა პრობლემა გვაქვს, ესე იგი, რომელიც არ ვიცი. ანალიზების აღებული გვაქვს. ველოდებით, რა თქმა უნდა. საიდან ველოდებით ამ პასუხს? საიდანაც სადა იგრება გავარკვიოთ რომ საიდან ველოდებით ამ პასუხს რომ ის ხალხი მაინც გასაუბრებს ადგილასთანელი მაგალითად პურის მაღაზიაში და იქიდან ვერ იძლევიან პასუხს ვოლტის მიღატარეს ამ გლობუსის ძება არასწორად არის ბრიტანელის ხო არა ნუ ის არის რა ქვია ეს ისეთი ამბავია რა ცოცხალი სიცოცხლე რომ ვერ ძლებს იქ ხორებს ორი ნიუსი იყო ხო ხო ეგ რატო იყო ორი ნიუსი ისე ეს ხორების სიკვდილიანობა როგორც დააკვირდა 4 წელიწადში ერთხელ მეორდება აა, ოლიმპიადას ავიტყობ. ეხლა კორონას გამო შეიძლება გადაიდოს ეს ოლიმპიადა. ანუ ამ 4 წელს ჩააგდებენ ხოლმე. და საინტერესო 5 წელიწადში ერთხელ კიდევ რა ხდება, ეგ სტატისტიკა არის საინტერესო. კარგი. ეხლა კარგ ამბავზე გადავალ თუ გინდათ. როგორ არის? ო, ძალიან ცოტა ხანს არის კარგი ამბავი. დასაწყისში შეა кай ამბავი. მაშინ ნება მოხები დასაწყისში. მოგეხსენებათ რომ იგი მიდი გამდინარეობს ბაქო თბილისი ყარსის რკინიგზის მშენებლობა. აჰა, მიმდინარეობს. მიმდინარეობს. მიმდინარეობს, არ შეთ და არც შეჩერდება. არც შეჩერდება. კი, ოღონ თაკედან იწება ცუდი ამბავი. დასაქმებული მუშები მოითხოვენ რომ ამ ვირუსის გამო დაგვასვენეთ ქვეყნებით ორი კვირაო. სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები ვიწროთ ცხოვრობთ ერთად, ძველი წერტილები არ ვაგს და საში გვეშინიაო რა. უი. ხო და დამსაქმებლები არც კი ელაპარაკებიან. ვა. კიდა კიდე უფრო გავაცუდ ამბავი. მანამდე ეს მუშები ხელფასის გადახდას ითხოვდნენ რამდენიმე თვე დაუგვიანეს რა ძმებს.
ამ ხელფასსაც არ უხდია? არც ხელფასს უხდია და ამუშავებს. და ამუშავებენ ძალიან. გონი და გავამხნევთ მუშაობა. სპარაგზა გვაქვს. ჯიგრები მაინც საქმეს გიქვეყნისთვის ხო აკეთებენ? ხო, საქმეს აკეთებენ აკეთებენ ახლა ეგ ხალხი კი უნდა გავამხნევთ, მაგრამ ხოჭაღი მუშები მაშინ. ბიჭო, თუ ეშინიათ ხალხს და მართლა დასვენება უნდა და მართლა პირობები არ აქვს, რა უნდა ქნან ახლა? რანაირად უხრათ? სტადია და წერენ რომ ანუ არადამაკმაყოფილებელი ჰიგიენური პირობები აქვს და დიდი შანსია რომ გავრცელდეს ვირუსი და ну сахипатуа როგორც ამ ადამიანებისთვის ასევე დანარჩენი მოსახლეობისთვის რა ვიცი და ორი კვირით წავლენ და ისვენდნენ სახლებში წავლენ ალბათ სახლებში სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები თუ არიან ა თუ იქიდან წავლენ რაღაცა საერთო საცხოვრებელი ასე ცხოვრობენ ანუ ის რომ ვიწრო ფართობში ცხოვრობენ და 7-6 კაც უწევს ერთად ერთ ოთახში ძილი რაც უქმნის ამ ვირუსის გავრცელების პირობას თან პროტესტია საინტერესო რომ აი არ გამუშავოთ და მე როეულებიან არაწადით იმუშავებს და ბიძიან მუშაობენ თუ როგორ ხდება ეს? ოღონდ ხელფასსაც არ იხდია. ანუ არ უნდა რო აშენდე ეს ეგა თუ რა ხდება? ხო, ალბათ ძალიან ერჩიან, მაგრამ კინიგზას ოდითგანვე ერჩით. ოდითგანვე ერჩიან, მაგრამ კინიგზას და მაგრამ კინიგზას გაუმარჯოს, მოკლედ აი ამ კინიგზას ველოდებით. ამდენი ხანია, დიდი ხანია, დიდი ხანია. კარგი არ კინიგზა. ერთ პერიოდი დაკონსერვებული ხო იყო ეგ რკინიგზა თუ ეგ სხვა რკინიგზა იყო? ეგ სხვა რკინიგზა. ეგ სხვა იყო. ეხაც დაკონსერვებული. მე მეგობრებს მადლობა რომ საქმეს მიკეთებენ რა. ხო. ხო ახლა მაგათთვის არის ძალი არავინ გააშუქა ეს მასშტაბურად და ჩვენ მაინც ჩვენი გადაცემა. კი ბატონო, კი ბატონო. გავამხნევოთ ერთია და თან მეორე რომ მართლა ახლა. რავი, ადამიანური პირობებს იმსახურებს ვერ მგონი ყველა რა და. აუ. ძალიან მაგარი რაღაცა ვიპოვე. აბა? კვარზე რა შე რო დაიწყე ხა ლაპარაკი. ანუ 11 თებერვალს არის ეგეთი ნიუსი. მკვდარი ღორები ამდრომდე მტკვარში ყრია. ეს არის 11 თებერვალი. მკვარი მკვდარი ღორები ამდრომდე მტკვარში ყრია. და ცოტა ხნის მერე იდება ესეთი ნიუსი რა. ეხლავე წაკითხოთ, ეს არის უკვე 12 თებერვალი. მკვარი კუდარი ღორებისგან გაწმინდეს. მაგრამ და ერთ დღეში გაუწმენდიათ. არა, ის დიდი ხანი ეყარა ის კუდარი ღორები. ხო, და ეგ არ ვიცით რამდენი ხანია. და წეს მე ამოიღეს. წინა უფრო საინტერესო არის. პირველი ჩაყარეს, სადაც წერია. კუდარი ღორები მტკვარში ჩაყარეს. აი მანდრავი. სხვა რა უზადებდნენ ღორებს და ამოთ მივიდნენ ამოუყარეს. ბიჭო, რა შეიძლება ეგრე რომ ცხოველი რომ მოკვდება რომ წახვიდა მდინარეში უნდა გადააგდო? და ჟესია სავარაუდოდ. არა, რამე კანონი არ არეგულირებს ამას? იმ მდინარეს აბინძურებ. ხო, დაბინძურება კი არა. ხო, რავი, ჯერები შინაური ცხოველი ღორი რო ეგრე ყდება, უნდა მოვიდეს ექსპერტი, გასინჯოს, იქნებ რითი მოკვდა რა, ანუ იქნებ საფრთხეში, ანუ ღორი ხوار შეიძლება მოკვდეს მოწამulit მაგალითად რა, აი რაღაცა ცუდი ჭამა ღორმა და მოკვდა. ხო, რაღაცა ბიზნესი ყდება, ხო? თან მასიურად. რავი, პერფორმანსი ხوارიყო, რო აი საჭმელის მეტი რა მაქვს და აი გადაყარა ღორი. არა, ეგ თებერვალში არისო ჯერ ეგ საჭიროება ეგეთი პერფორმანსები. ეგ ალხაში აკეთებენ ხოლმე მაგას წინ. ახლა დაახლოებით ღორებს. კარგი, მადლობა გუჯა. მადლობა გუჯა და მხნეობა ჯავახეთს ყველას ვადევნებ თვალყურს ხალხო თქვენს ამბებსაც. აგერ გადმოვიდეთ ჯავახეთიდან ჯავახეთის წარმომადგენელზე, მიმოვიხილოთ სოფია, დედავე გავშა გადავხტეთ ჯავახეთიდან დედამიწაზე. კი ბატონო, ზოგადად ამ კორონავირუსთან ბრძოლას ხო ყველა ქვეყანა სხვადასხვანაირად ცდილობს, როგორც ჩანს, ერთი პრინციპი არ არსებობს და წესით არც ისე კარგად უნდა გამოვიყურებოდეთ ლოგიკურად, მაგრამ საქმეს უცხოანაირად არის, რომ სინამდვილეში ბევრზე ისეთ განვითარებულ ქვეყანაზე კარგი მდგომარეობა გვაქვს და პოლიტიკა წარმოებული ამ მხრივ, რომ გაგიკვირდებათ რა, მინდა რომ თქვენთან ერთად განვიხილოთ. ვიდიმები გამოაკვირვე. არც ისე ცუდი ხალხი ვართ და არც ისე ცუდი ქვეყანა ვართ, როგორც ვიღაც ვიღაცებს გონიათ და ჩემი აზრით ვიმსახურებთ ევროინტეგრაციასაც და ასე შემდეგ. ვიხალისო ხუსი ცუდი ბატონო. ავითარებაში რომ ევროინტეგრაცია გვინდა. მაინც. როგორც ყველა ამბავი. დამხელა ერთგულება ევროპა დაგვიფასე. ახლა ხო ყველა ამბავი ასე იწყება, ეს ამბები რომ გადაივლის. ეს ამბები რომ გადაივლის. ხო, ეს ამბები რომ გადაივლის მიგვიღონ რა, ხო შეიძლება. არ არის მე თანახმად. აი რა სიმონე. აი ინტერესოს რა ფიქრობთ ინგლისის მაგალითზე რა, რომ მიუშვა თავისი მოსახლეობა, ვითომ უნდა გამოემუშავებინათ იმუნიტეტი. ხო.
და არაფერი ზომები არ მიიღეს და მეც დავფიქრე მეთქი ამათ ეთყობა რაღაცა იციან. ხო, ხო. ჩვენ არ ვიცით და თურმე ცოტა ხანში ისე გავრცელდა აწყდა პანიკა დაკეტეს სკოლები, მაგრამ ვირუსმა გავრცელება იმ დონეზე მოასწორო, არ ვერაფერი ვერ დაუპირისპირეს. ნამდვილად და ეხლა სერიოზული პრობლემის წინაშე არა. ინგლის თუ ეგეთი შეცდომა მოუვიდა. საბოლოო ჯამში მაინც კოლექტიური იმუნიტეტის გამუშვება მოუწევს, ხო, ისე გაიქცათ. კი, კი, უკვე იძულებული არიან რომ პირველ ჩვენებას მიაწვენენ. კიდევ ერთი ქვეყნის მაგალითი მინდა თქვენთან ერთად განვიხილო, ეს არის შედარებით კი არა კარგი ერთმორწმუნეები. ანუ არა რუსეთი, არამედ საბერძნეთის მაგალითი. აჰა, გასვალე. მოკლედ ამ ქვეყანაში ერთი ჭკვიანი კაცი პროფესორი ნუიმ სფეროში გამოვიდა და თქვა რომ ისე წავა, მისე მიდის პროცესებიო რომ იტალიის გზას ვადგავართ კვალ და კვალო. აი ზუსტად იგივე დაგვემართება რაც იტალიაში თურმე არ მოვიფიქრეთო. ხო. ერთი კვირის შემდეგ, ხო, ანუ უკვე ხომ მივხვდით რაც მოხდა, იზოლებული გახდა მთავრობა რომ დისტანციურ მუშაობაზე განკარგულება გაეცა. ეს ჯიგრებიც, მოდი ასე ვთქვათ, წავიდნენ სამსახურებიდან სახლში, სახლიდან მუშაობდნენ. რომ როგორც კი დამთავრდებოდა სამუშაო საათი, გაცვივდნენ, ავსებდნენ კაფეებს, რესტორნებს, მიდიოდა გრიალი, გდიასი. ანუ სამსახურში არ გამოდიოდნენ, თორე. უბრალოდ სამსახურში არ იყრიებოდნენ, სადაც 4-5 ადამიანია, იმას მოერიდნენ და სადაც 1000 ადამიანია, იმას მიაწმენ. აჰა. შემდეგ გამოსცეს ბრძანება, რომ დაეხურათ ყველა რესტორანი და კაფე. რა უნდა ეკნათ ხო ამ სამსახურის მე რომელსაც სახში გადიოდნენ გამოეფინენ ეს ბერძნები კარგი ამინდებიც არის და სანაპიროებზე მოვაწყეს დიდი სეირნობა, თამაშობები, ოლიმპიადები, რაც შეეძლო ყველაფერი გააფუჭეს. ეს პოლიცია თურმე დარბოდა როგორც დაბრუნდით სახლებში და სახლებში მე იზოლებული გახდნენ ისევ კანონი მიეღოთ რომ თუ 10-ზე მეტი ადამიანი ერთად შეიკრიბებოდა 10 მაინც რომ შეკრებიყო თითოს 1000 ევროთი აჯარიმებდნენ. აჰა. ხლა დადიან 9-9-ნი. აი მაგეტაპზე არის ეს მაცლა. ყირა საპირებენ რომ გამოაცხადონ საგანგებო და მიიღონ რაღაცა ზომები. იმიტომ რომ თვითონ მეძნები აი არ ვიცი ეს ჩემი აზრით ბევრად უკეთესი შეგნება გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ ერთმა ეს კაფეები რომ დაიკეტა, ხო, ერთმა გახსნა, ახალი კრედიტი აიღო, გახსნა. თუ სხვები რომ დაკეტილია, ჩემთან მოდით. აა. ხო და დააჯარიმეს, ეგრევე დაუხურეს, დააჯარიმეს. კიდე ესეთი შემთხვევები მოხდა რომ ყოჩახ ბერძნები ყოჩახ კორონავირუსი მაქვს, გამოაცხადა ვიღაცა კაცმა სუპერმარკეტის გრძელ რიგში, რომ მარე მოწევდა და გაეტარებინათ? გაეტარებინათ და ნუ სადაც დაამთავრა ალბათ ყველა მიხვდით ხო რა იქნება. შემთხვევა წივილი, კივილი არის, რა ვიცი და დაიჭირეს მოკლედ. კიდევ ერთი საინტერესო რაღაც მოხდა. საბერძნეთის ციხიდან გაიქცა პატიმარი. ვახა სახლამდე მიასწრო და გამოაცხადა კორონა მაქვს და каранტინში ვარო და არც ეკარებიან არც არაფერი. ესეთი უცნაური ხალხია. ვეძებ ფოტოებიც გავრცელდა როგორ სანაპიროზე, როგორ საერნობენ, როგორ იღებენ რუჯს. ამისთვისაც და დაჩვენ დრო ქრისტეს შობამდე რაც იაზროვნეს იმის მერე ქრისტეს შობის მერე იმის ნახევარი აღარ გაუკეთებია არაფერში. რატომ აიცი ახლა იქნებ ის არის რა ქვია ეგრე არ არის ხოლმე სამართლიანი რა, რომ აღარ აზროვნებენ ძაან ხმა მაღალი ნათქვამი არის ჯავახა. ამოუჭრათ ماشي. ეგრე ცირო აქვე გეტყვით უნდა. მიადორე მაგას უოჭველი ამაჟრან. ხო და იდე არის იტალიის მაგალითი, გასაგებია რომ რთული მდგომარეობა, მაგრამ თვითიზოლაციაში ხა უნდა იყვნენ და გამოსვლა შეუძლიათ მარტო იმათ. ხო. ვისაც ყავთ შინაური ცხოველები, რომ დღეში ერთხელ გაასეირნონ. ხო, ძაღლები. ძაღლები რომ გაასეირნონ. ჯიგრება მოხოდეს ეგრევე ძაღლების გაქირავება. საათობრივად აქირავებენ რომ გარეთ ძაღლი და გაასეირნე, მე ვიქირავებ რომ ეს გავიდე რა გარეთ. თვითონ ჩემი ძაღლია. ეგელიც კაი ქართველები ყოფილან. ხო, დღეს დაიჭირეს ერთი სათამაშო ძაღლით დადიოდა. ფენში ეჭირა ფუმფულა სათამაშო, თვითონ მეფერებოდა და ვის მოატყუოდა აი.
ეხავილაც ყეფი შეიძლება დაიჭიროს. ი არის გამურიცხული, ანუ მარტო ჩვენ არ ვარგებთ ხოლმე და ვიცოდეთ რომ ისინიც ასეთები არიან. ვიცოდეთ რომ ხო, ხო, ვიცოდეთ რომ ის არის, რა ქვია, მარტო ჩვენ არ ვიცევით ხოლმე ცუდად ხანდახან. ხო და ეს საერთაშორისო რაც შეეხებოდა ქვეყნებს, ერთ ეხლა ხან წავიკითხე რომ თურმე კარგი ამბავი მაქვს კორონავირუსისგან ეს ირმა დემა ხელების ხშირმა ბანვამ თვითიზოლაციამ და ასე შემდეგ ზომებმა სხვა გრიპები შეამცირეს და სეზონური გრიპი დავარდა მარტის მაჩვენებელში რომ უნდა ყოფილიყო მაღალი ეხლა თითქმის ნახევარზე პრომეტით არის შემცირებული ეს ზომიერი ამბავი ზომიერი ამბავი ზომიერი ამბავი მადლობა არქივ მადლობა არქივ ა გადავიდეთ რუსეთზე ბარემ ბოლომდე მოიხსნათ კომპლექსები მეფეობები იქ რაღაცეები ეშლებათ და ეხა რუსეთზე ну რუსეთში ახლა რით გაგვაოცებ კი არა რით გაგვაოგნებ გაგაოგნებ თავიდანვე გაგაოგნებთ რომ მე კორონავირუსზე ჩვეულებრივად ვილაპარაკოთ რუსეთი არის ვერსიები რომ ანუ საკმაოდ ისეთ პრესტიჟული გამოცემები წერენ რომ რუსეთი კორონავირუსის მაჯან დაინფიცირებულთა რიცხვს მალავს მაგრამ ამაზე მოგვიანებით რუსეთის ქალაქ ჩიტაში სამხედრო ვერტფრენმა საცხოვრებელი კორპუსი დაბომბა. როგორ? აი ესეთი ამბავი მოხდა. ანუ საბრძოლო მასალა უნდა დაეცალა ვერტფრენს და ესროლა საცხოვრებელ კორპუსს. და რატო ესროლა საცხოვრებელ? აი ეგ მაინტერესებს რომ გავიგო თქვენთან ერთად. აი რა. იქ არ წერია ოფიციალური მიზეზი რატო ესროლა, მაგრამ რომ ესროლა ეს ვიცით. და მოხდა მესამე სართულს საბედნიეროდ იქ არავინ ცხოვრობდა და არავინ დაშავებულა, მაგრამ ეს ფაქტად დაფიქსირდა, რომ აი რუსეთის სამხედრო ვერტფრენები მაგალითად შეუძლიათ რომ ეს რომ სამკუთხა კორპუსი საცხოვრებელ კორპუსი მას როგორ ხერხი არის ხო ანუ იმ სახლში არავინ ცხოვრობდა რომ აი როგორ არის ვერტფრენს ხო არ დააქვს ხოლმე ისეთი სასროლი სიმძიმე რომ თუ არ გაისროლა ვერ დაждდება უკან არ ვიცი, მაგრამ ეს ხარ ვარ ჩახედული ამაში შესაძლოა რომ ანუ სხვა გზა არ ქონდა და უნდა დაეცალა, მაგრამ რაღა მაინცა ის კორპუსზე დაცალა ეგრე. ესროლა, რა ვიცი, სადმე სხვაგან. შეიძლება ისეთი ფერმის ხა? საბავშვო ბაღისთვის, რა ვიცი. ანუ რა ვიცი, ანუ ეს ძალიან უცნაურია რა, ანუ ესე თუ აქვს სამ ანუ სამხედრო ძალების საქმე, საკუთარ თავს თუ ბომბავენ, რომელ ქალაქს? ჩვენ რას არ მოველოდოთ ეხა ხო? ეხა საკუთარი თავის ბომბოა ჩვენც არ გვიკვირს რა. ჯუგას ხო დავწხეთ იქ? ნუ ეს ეხა სეტყვის საწინააღმდეგო რაკეტები. ის სეტყვის საწინააღმდეგო და ნუ აი ეხა შენ ხო ეს სამხედრო ვერტალიოტი. ნუ ამანაც ხო შეესწო ეხა დამიზნებით ხო მაინც და მაინც მესამე სართულს ხო არ უმიზნებდა ეს. ხო შეიძლება მეხუთეს უმიზნებდა, მაგრამ რა მნიშვნელობა? ან უკანონოდ შეიძლება ყოდა კორპუსი. შეიძლება ხო ეს კორპუსი არ უნდა ყოფილიყო ესე დაწერონ ოფიციალურ დასკვნაში უკანონო კორპუსია და როგორც თურქ სამხედროებს დაწერეს რომ იქ არ უნდა ყოფილიყო და იმედა და ბომბეს შეიძლება რაღაცა ის კონდა რა ქვია მთვრალი იყო და ეგონა რომ ტერი შემოესია და გაისროლა და ვერ მიხვდა რა ას გაი მოკლედ აი ეგეთი ამამბავს ვერ გავიგებთ ვერასოდეს ხალხო შენავიხო ჩაძირა მიზანს ასწორებს ხალხო შენავი რა ნაეთ ჩაძირა ნორვეგიას რო არ მისცა დახმარების საშუალება რომ იძირებოდა ნორვეგიამ უთხრა რომ გადავარჩენო ეკიპაჟს და პუტინმა უთხრა არაო და ჩაიძირა და საიდუმლო დამალა ამიტომ ის ყალხეშანავი საიდუმლო ტექნოლოგიებით არის აწყობილი და მიზეზი ეგ იყო რეალურად ანუ ამას ოფიციალურად ესე ამბობენ ყოველ შემთხვევაში კაი ყველა და ყოფილიყო კურსკი შეწირეს კი ბატონო მაგას კარგი კიდე რა მოხდა ხო, მოკლედ როგორც უკვე წეგან თქვი, ძალიან პრესტიჟული გამოცემები აცხადებენ, რომ რუსეთი კორონავირუსით დაავადებულ პაციენტების რიცხვს მალავს, ამ დროისთვის 199 იყო ბოლოს რო გადავამოწმე და გარდაცვლილი მგონი 1. და საეჭო ის არის, რომ პნევმონია, ანუ ეხა არქივამრას თქვა ბოლონიუსი, ეხა რომ მოიკლო ამ სეზონურმა გრიპმა და ანუ ეხა რაც უნდა იმძინვარებდეს, რომ აღარ არის რუსეთში ეს არ არის 40%-ით მოიმატა პნევმონიით სიკვდილიანობამ. ანუ რა გამოდის რომ მიაწერეს. ეხა პნევმონია აკვალიფიცირებენ გორ. ხო, პნევმონია აკვალიფიცირებენ. ეს ყველაფერი რასავარია ხდება, იმიტომ რომ თელმა მსოფლიომ ნახოს პუტინი რა მაგარი კაცია, როგორ მართავს. ну პნევმონიით კი ხოცება ხალხი, მაგრამ ზატო კორონავირუსით არა. კორონავირუსთან ბრძოლაში ვინ უფრო კარგ შედეგებს დადებს? ну ციფრებში. ამერიკა რო ვერდებს, ეხა ჩანს ეს თვითონვე აცხადებენ და ამიტომ უნდა დადოს რუსეთმა ესეთი პოლიტიკა აქვს არჩეული
ჩრდილოეთ კორეა კიდევ უფრო წინ იქნება საბოლოო შედეგებში. ჩრდილოეთ კორეაში ვეღარ ვწელდება, ხო დახურეთ ეს ყველა ვისაც ქონდა. ხო, ნუ ანუ ვისაც ექნება კიდე დახურეთენ, იქნება. ვეღარ ექნება აწი რავი რა. ექნება ვირა საიდან მოა. მე კითხავს შე, პასუხი შენ თვითონ გაიც, ის კორპუსი მაგიტო და ბომბეს რომ კორონავირუსი ადამიანებს ხოვდება. ხო, არ ვიცი, შეიძლება კორპუსიც გოსპიტალი იყო, რომელზეც კორონავირუსებიანი იწვნენ და გაფაზრდა რომ აი კორონავირუსები და ბომბეს. Здесь ничего не было. რა პრობლემა, რა პრობლემა. ამასობაში პუტინმა ხო გაიხანგრძლივა 2036 წლამდე. ხო და ეხა ხო უნდა გააპრავოს, ანუ კაი პრეზიდენტია და ამიტომ აქვს უფლება. კორონავირუს ყველაზე ეფექტურად ებრძვის. კი, მე ხა ველოდები, როდის გააკეთა ხა კორონავირუსურ გადავილის, რუსეთი გააკეთებს ალბათ ყველაზე ხმა მაგან განსხვავდებებს, რომ აი ჩვენ თითქმის არ შეგვეხო და ასე შემდეგ და ამით ცალკე გაგართობთ მერე. შემდეგ გადაწევებში. Ну, რუსეთი მალავს კორონავირუსის გავრცელებას და ის რომ ალბათ ეპიდემიური სიტუაცია აქვს, მაგრამ ხალხი არ მალავს და აი ესეთი ვიდეო მაქვს დღეს თქვენთვის მომზადებული, ჩვენ პროდიუსერს თხოვ გავუშვას. ყველაფერს ვერ დამალავ. ვაუ, შედავთ. ვაუ, ხალხი არ არის თანახმა რომ დაიმალოს. გადავედით ესე იგი ასე ჰარმონიულად სპორტის თემაზე რა. რა ხდება ჯავახ? დავიწყებ ვიდეოებით. მიდი. და შემდეგ გადავალ ნიუსებზე. Ну, სპორტსმენების დიდი ნაწილი არის თვითიზოლაციაში. ხო. და ასევე სპორტული კომენტატორებიც. ეხლა უნდა ვნახოთ ვიდეო ესპანელი კომენტატორი, საფეხბურთო კომენტატორი, რომელიც თვითიზოლაციაში იმყოფება, როგორ იკლავს ჟინს, რომ იყოს კომენტატორი რა. აბა გაუშვოთ. იაია, vamos a Bianca que se va a poner una chocolatada, agarra la cuchara, saca la cuchara, agarra y saca la palza, saca la palza, saca la chocolatada y se va a poner una cucharada de cacao. Le coloca una cucharada de cacao y va por más. Le va a colocar otra cucharada de cacao, segunda cucharada y se anima hasta la tercera, Bianca. Pelota chica, pelota grande, qué pelota la de Fernández, le saca la tapa. Le coloca un poco de leche, le coloca leche, le coloca leche un poquito nada más para poder sacar los grumos, la agarra, le está sacando los grumos, qué muñeca tenés, Bianca. რაკნას ადამიანმა ხო ერთობა სპორტული კომენტატორი ოჯახში ერთადერთი სიტყვა რაც ისმის ანუ ხვდები ესპანური არ ვიცი კაკაო მესმის ამ ვიდეოში რომ აიღო კაკაო ჩაყარა ჭიქაში ცანემოციურად უსტატური მოძრაობის დაამატარ ძე რაღაცა მე ლეჩე მესმის ლეჩე არის ძე ესპანურად ეგეთი საყვარელი კომენტატორი ჩვენი გურამკაშია იმყოფება ასევე ამერიკაში თვითიზოლაციაში და საკუთარ ინსტაგრამზე დადო ვიდეო, ჯერ ვიდეო ნახოთ. შვენერი პანკატია, კარგია. კარგია გურამი რომ ინარჩუნებს ფორმას. ბოლო იმედის ჯარიმა იყო, უნდა აღინიშნოს. ბოლო იმედის ჯარიმა იყო. და პირველი ითამაშა ცოტა. პირველი იდეა, ანუ პირველი რეაქცია რაც ქონდა ვიდეოზე იყო რომ თავარია ბელარუსთანაც იგივე არ გააკეთოს მეტი და რომ შევედი ყველას ეგეწერა კომენტარებში. აბსოლუტურად რომ გურა ბელარუსთან ეგ არ გააკეთო. აი გარს ბანალური ყურობები. ხო. ან კარგია მე ბანალური. რა, ადვილად რასერჩი. ბანალური ხუმრობები რო არ იყოს მე. კაკაშიას მაღაზა გამოვარდებია, ბაოში რა პონჩი წააქციე. ხსენიო ჩემიშვილი. ნარო, ჩემიშვილია მithumetes. მithumetes, შენ შვიციშვილი რო წააქციო კიდე ხო და ეხა საკუთარს რო წააქციო, აბა შენ კაცი ხარ. არა, არა მგონია, არა მგონია. ეხა პანდემია ყველანი უნდა იყოს შეკრულები. ხო ისე დოლარი რო სამი და რაღაც გახდა, ისე რა ადვილად მივიღეთ? იმიტომ რომ ასეა. მე სულ მეგონა რომ სამი რო გახდებოდა დოლარი, აი გაფეთქდებოდა და გასკდებოდა ყველაფერი და ჰე, 3.16 არის. მიდი გააპროტესტო. გარეთაც ვერ გადიდა. კი, შეიძლება ეგეთი პროტესტის დაწყება 2 მეტრიან დისტანციაზე რო არის. და უფრო მეტზე გავიშლებით და აი რუსთაველი გაივსო იქნება მე. აივნები და ეგეთი მიტინგი მოხდათ. აია თან, აივნები და კი, თელმა კორპუსმა რო ერთი რაღაც იყო რო ჩვენ ეგრე აქციები მოხდოთ აივნებიდან, რა ჩვენი სიმღერა ეგეა. ეხა უნდა გავიხსენო, თავრობის მომხრე მეზობლები ხო არ მყავს ბევრი, თორე არ გამომივა მე ჩემი კორპუსიდან.
მარტო მეყვირებ. გადაგფარავენ. თუ იმათაც იყვირეს გადამფარავენ. გავაგზავნე სპორტის ამბები? დიდი არის რამე სპორტში, რა უცნაურია. რეალის არავინ არ თამაშობს. რეალის ფორვარდმა იოვიჩმა ხო დაარღვია წესები თვითიზოლაციის. გადაფრინდა სერბეთში, იმიტომ რომ იყო შეყვარებულის დაბადების დღე. ვახშე შემოდი. და ახლა ელოდება სასამართლო. სერბეთში, ანუ დღეს სულ მართლმადიდებლური ქვეყნებიდან გვაქვს ესეთი ამბები. საბერძნეთიდან, სერბეთიდან, ხოდა ანუ რუსეთიდან, რუსეთიდან, არ ვიცი, სიყვარულის გამო რას არ გააკეთებსო ადამიანი, გამიგიამარა. თქვენ გაიკეთებიათ რამე? ეგეთი სიგიჟე სიყვარულის გამო. რა გაგიკეთებ? მე ბავშვობაში დედაჩემს გაუყიდე ქვაბი, ეგ მაგალითად. ერთი იყო, მეტი არ მახსენდება. ოღონდ ამით ეხა არავის საფრთხე არ შეუქმენია ხა, რა ვიცი, ქვაბი. შეყვარებულს საჩქარო უნდა გაიყიდე ქვაბი გაუყიდე. ხო, ოღონდ ეხა სახში არ მიდოდა თქმა რა და ამიტომ ეს ქვაბი რაღაც დიდი ხანი იდო ერთ ეგი ადგილზე კაცუშვილი ხელს არკეთებს და მიგონდა რომ საჭირო ქვაბი არ იყო და თურმე იყო უნიკალური ქვაბი, რომელთან ისეთი პონტი იყო რა. ქვაბი გეჩუქვაბი. ძალიან დიდი იყო. ფერადლითონებს. ა ფერადლითონებს. და ხაბა ეხა ხვაბა თუ არ გავარო ანაირად და გამა ეგ მომაფიქრდა რომ ფერადლი ალუმი всё ეგ იყო. ესე ზვირფასი. რამდენად გას ახურავს ხო? აღარ მახსოვს 30 ლარი თუ რაღაც გამოვიდა და მაშინ ეგ ხე ნორმალური ფული იყო. ეგ აღარ მახსოვს. მე მგონი აღარ მერე დავიკიდე. აღარ უკიდე და რა ფული დაიტოვე? ვიგულავეთ ბიჭება უბანში. თუ ბოზები წახო. არა მოსებში არ გამიოდა. და სიყვარულისთვის გაკეთებული დანაერთ გამოდის, რომ რაკი თავდაპირველი განზრა ყო. თავდაპირველი იდეა სიყვარულისთვის იყო და მე რა ბედი ეწია, ამას რა მნიშვნელობა აქვს. მე ვიცი რომ მიშა. ანუ ესეც რომ ჩაფრენილი იყო და შეყვარებული არ ენახა, მაინც დაარღვია каранტინი ახლა, რა მნიშვნელობა. მე ვიცი ეგეთი ამბავი რომ მიშამ შეყვარებულის გამო ზაღლთან იჭუბა ერთხელ. ეგეთი ამბავი ვიცი მე. ზაღლთან. ანა მოყვები დეტალებს, მაგრამ შენ და სავინაძე აღარ დაგინახოთ რომ ერთად წავდეთ. ზაღლ. მართლა იჭუბე ზაღლთან? არა, არ ვიჭუბია, იმან არ გერ გამიგო სწორად. ნასვამი იყო. ხო, ზაღს უნდა მოფერებოდი, ამით უნდა მომეხდია შაბეჭდება, რომ ის ზაღლი ძალიან დიდი იყო, რა. მაგრამ მოფერების პროცესი გადაიზარდა იმის მხრიდან, რაღაცა ეხელი ძმა თუ რაღაცა და მეც მე უკან ვერ დავიხიე და მოკლედ პატარა გაუგებრობა ყო. მაშინ გამოხატვის სულ სხვა ფორმები იყო. კი, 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 მაგრამ ნუ ისე, რა ქვია. კარგია. ნუ სამწეს არავის უქმნიდა, ეხა ეს ზაღლი მარტო შენ თუ შეგჭამდა და ეს გაყიდვით და არ ზაღლთან ჩხუბით სხვა ადამიანების ჯანმრთელობას. სამწე არ შექმნია რა. ხო. შენ შეიძლება გაგიკეთებია. არ მახსენდება ისეთი არაფერი. ამას ყარავენ აღარებია რა ქჭირს. და არაფერი. არავინ არაფერი გააკეთებს. რატო სამშობლო ხო გიყვარს? სამშობლო კი. კარგი, სამშობლო მიყვარს? ა, ბოლომიუს გვეტყვის და რუსეთის ნაკრების მთავარი მწვრთნელი რაგბიში რა. ან რუსეთა ხო გადაგვედო მატჩი კორონას გამო რა და ბევრი თავისუფალი დრო აქვთ ახლა რუსებს და ეგეთი განცხადება გააკეთა. უნდა ჩავფიქრდეთ, როგორ დავამარცხოთ საქართველოს. ხოჩო, ხოჩო. ანუ 30 წელია რაგბიში საქართველოსთვის არ მოუგიათ და ეხა გამონახეს დრო, რომ დაიწყონ ფიქრი, რომ რა ხდება, რატო ვერ უგებთ საქართველოს რა? რა ვიმე. ზოგ სპორტში ჯობია რომ მეტი იფიქრო. ჭადრაკში მაგალითად. კი ბატონო. რაგბიშიც პრინციპში ფიქრი არ არის სუდი, მაგრამ უნდა ივარჯიშოთ ბიჭებო, მეტი. რამდენიცა უნდა იფიქროთ თუ არ ივარჯიშეთ და სისწრაფეში ვერ გაგვასწრებთ, ჯანში ვერ გვაჯობებთ, იფიქრეთ რამდენიც გინდა. შერკინებაში არის. კი, კი, მაგრამ ნუ პონტი არა აქვს, მე მგონი რა ჯავახრა, მაგათ ეგრე იციან ხოლმე. წლის დასაწყისში. წლის დასაწყისში დაიმუქრებია, წლის ბოლოს ჩამოვე გავანგრევთ ხოლმე. 40 გული და წავლენ უკან და იმას თავიდან რომ ბაკი მუქობდნენ, იმაზე აღარ ამბობენ ხოლმე, აღარაფერს ვითომ. რთული შეხვედრა, მე ამბობენ ხოლმე, რომ რთული შეხვედრა იყო. შეხვედრა იყო ძლიერი მეტოქე ყავდათ, ხო, ეხა არაბიჯოს. კარგი, უკვე წლები ალბათ დასალევად ჩამოდიან ჩემი. კი, ტექსტი. ზარგების ტექსტი რო ერთი და იგივე.
რუსეთი ამხელა ქვეყანა წარმოიდგინე, აი რუსეთის მხრიდან დაინახეთ ეს ამბავი, როგორი შეურაცხყოფელი არის, რომ ვიღაც საქართველოს ამხელა რაღაცა 30 წელია თან ეს რაგბიც ხო ცოტა ისეთი არის. ბიჭო, ხანდახან არის რომ რუსეთი ცხდება იმას, რომ თავზევი ძალა არ არის რა. მაგიტომაც საზღვარს ვერ ეწოს 30 წელი. რა თქმა უნდა, ჩამოვლე რაგში გავუბყნით. დავამთავროთ ამ მეტნაკლებად იმაზე, რა ქვია, პოზიტიურ ნოტზე და ისიც უთხრათ, რომ ორ შაბათიდან კიდე უფრო იზოლირებულ რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას და კიდევ უფრო ექსპერიმენტული ფორმატით დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. გაუძელით, მეგობრებო, გაუძელით და გადაცემას დავასრულებ კარგი ამბით თვითიზოლაციის წესების ქართველი დამღვევებისთვის. ჰა, каранტინის წესების დარღვევისთვის საფრანგეთში პოლიციამ 4000-ზე მეტი ადამიანი დააჯარიმა. მოკლედ, გული არ გაიტეხოთ, ევროპაშიც არიან თქვენნაირები. შევხვდებით ორ შაბათს 23 საათზე ფორმულაზე.